ძალიან მოხერხებული და ძალიან ნიჭიერი ვირის შვილი უნდა იყო, რომ ქვეყანაში, სადაც ყველაზე კაი კლიმატია, 36000 მდინარეა, წყლის არანაირი პრობლემა არ არის, მიწები შეიძლება ბევრი არ გვაქვს, მაგრამ რაც გვაქვს ჩვენთვის საკმარისია, ტურისტული პოტენციალი უზარმაზარი გვაქვს, სასწაული კორიდორი ვართ, ორი პორტი გვაქვს, სხვა პორტების პოტენციალი გვაქვს და ამ ქვეყანაში რომ ხალხი ამათხოვრო და აშიმშილო და ესე დღეში ჩააგდო, რომ სოციალურ დახმარება გჭირდებოდეს, ხო ხვდები? აი ამას შენ წარმოიდგინე რა მოხერხებულობა ჭირდება პროსტა რა და რამდენი უნდა მოიტყო ესენი რამდენსაც ტყუილზე ფიქრობენ. მაგის 10% საქმეზე რო იფიქრონ, ეხა საქართველო და შვეიცარიის მონაცემები იქნებოდა დაახლოებით ერთი და იგივე. იმდენად პატარა და კომპაქტური და მაგარი ქვეყანა ვართ რა. აი რასაც ესენი ტყუილზე, ბოლზე და 24 საათის მანძილზე საკუთარი ფულის შოვნის ნაცვლად კიდე ერთი საათი რო ხალხზე ეფიქრათ, ეხა პირდაპირ გეუბნები ბევრად, აი გაცილებით უკეთესი მდგომარეობა იქნებოდა, მაგრამ არა.